Aber როგორ ხართ მეგობრებო? Ვილა მშვიდობის ჩვენიდან და შუა დღე მშვიდობის თქვენთან. Ისეთი წვიმა მოვიდა, ისეთი წვიმა იყო, ისეთიო. Წვიმა კი არა, შტორმი იყო ჩვეულებრივი. Გამეღვიძა სადღაც რომელი საათი იქნება, 4 საათი ღამის, დილის. Ай, ეს რაღაც. Сус ყვაგა. Ай, ეს ჩვენი. Რაღაცაც სხვაგან იყო და ეხა სხვაგან არის. Მოკლედ ქარი იყო მაგარი. Წვიმა მოვიდა სერიოზული, ისეთი სერიოზული, რომ მანქანა ეხლა სადღაც ესე 20 ტონა მიდევს ალბათ რა. დაახლოებით. Და მარწევდა. Ასეთი ისეთი ამინდია ეხლა რაღაცნაირი რა. ხო და ჩვენი ძმაც მიდის სადღაც. Сад მიდიხარ ბიჭო. Да, моклет, ара, карги дила ара, гинда. Силамазе ари ехла. Верапес вери тқи. Чვენი ძმებიც კიდიან აქ. Ავისთვის. Ай, მე მსუყურებდი ახლა ფაქტიურად რა. Эти, это ჩვენთან იყიდება ესეთი რაღაცები. Интересно. Хо. А, сти рагаца. Рагацнаири цვიმის შემდეგი. Огот აქ როგორ ცხელა ეხლა, იცით? ეხლა არის სადღაც აი ყველაზე ცოტა ალბათ 35 გრადუსი. არის მაგარი ტენიანი ადგილი, ესე რომ ვთქვათ. და რაღაც არაკომფორტულია, როდესაც სიცივიდან მოხვდები სიცხეში. უცნაურიც კი აცურავს. Ხო და არის სადღაც 7 საათი. ხო არ მოიწინეთ ჩემო მეგობრებო, დღეს ვეცდები რომ ჩავწერო რაღაცა ვიდეოები, ბიჭებს მინდა ვკითხო. მანქანების გადაზიდვაზე და მანქანების გამოყვანაზე, ანუ მანქანების გადაზიდვაზე ვინც დადიან, იმათ უფრო კარგად იციან ეს ყველაფერი და შევეკითხები როგორ მუშაობს საერთოდ. რამდენი გამოდის, როგორ გამოდის. მაგაზე ჩავწერ ვიდეოს დღეს და ჩავწერ სატვირთო მანქანა, როგორ შეიძლება შევიძინოთ. Чего мегобрема იყიდეს. Эхла ახალი ახალი ახლა გამოიყვანეს ესე რომ ვთქვათ. ცენტრიდან და შევეკითხები მაგათ როგორ გააკეთეს, რა დაჭირდათ, რანაირად დამეხმარებიან ინფორმაციულად. მე კიდე თქვენ გადმოგცემთ როგორც ისინი მეტყვიან. ყველაფერს. ასე რომ დაგველოდეთ და რაღაც
რაცა კარგი ინფორმაციებს დავდებთ. აბა რას აკეთებ? არა, კარ ხასიათზე ვარ აკინა. რო გაიღვიძებ და ეხა. რაღაც თოვლი არ დაგხვდება ყინული. ან თუ თოვლი დაგხვდება და ყინული, მაშინ სახში უნდა იყო ბუხართან. ვინმე თანხმებით, ხომ თანხმებით? გენაცვალეთ გულს. ხო. მოკლედ, მეგობრებო. დაგველოდეთ. თქვენ მანამდე ხრუბელს შეხედეთ. აი, როგორია ჩვენი ძმა. არა, ეს დილას რა იყო ესე? მანქანა ამხელა მანქანას. თან ისეთი ადგილია, ხა რო თქვა რომ მოტიტულებული აქაურობა და ხეები არ არის და სიტყვაზე რაღაცა კიდე. საშინელებაა. მეთქი წამიღებს ალბათ, აქ სუ წყალი იყო, აი საერთოდ წყალი იყო გავსებული აქ, საერთოდ სუ, მაგრამ კარგად არის ყველაფერი გაკეთებული ისე, რომ სუ ჩავიდა. ეს წყალი მოშორდა აქაურობას. ასე რომ უკვე ყველაფერი კარგად არის. გადაიარა შტორმა. შტორმა გადაიარა. ხო, ბაა. ჯანზე იყავით, მაგრათ იყავით. დღეს შეგეხმიანებით კიდევ.